გაერთიანდით დიზაინერები ერთი ქოლგის ქვეშ ამ სახელწოდების გამოფენა-გაყიდვა დღეს გორში ცაბაძის სკვერში გაიმართა. აქცია ხელნაკეთი ნივთების პოპულარიზაციის მიზნით ორი თვის წინ დაიწყო. დიზაინერებმა სხვადასხვა სახის ხელნაკეთის სამკაულები გამოფინეს. დიზაინერები ერთი ქოლგის ქვეშ ჩვენ ესეთი მესიჯით სტუმრობთ საქართველოს სხვადასხვა კუთხეს. ჩვენი მიზანია დიზაინერების რომ ეგიდი დამზადებულია საქართველოში მოვიაროთ მთელი საქართველო და მოსახლეობას გავაცნოთ ქართული ხელნაკეთი აქსესუარები და სამკაულები, მოახდინოთ მათი პოპულარიზაცია და ამავე დროს მოსახლეობას მივაწვდინოთ ნამდვილად უპრეცედენტო დაბალ ფასებში. ქართული ხელნაკეთი აქსესუარების პოპულარიზაციის მიზნით ჩამოვედით ქალაქ გორში. ამ აქციაში მონაწილეობს 16-მდე დიზაინერი, არის წარმოდგენილი მათი საუკეთესო ნამუშევრები და ასე გავაგრძელებთ ჩვენ მოვილით მთელ საქართველოს, ასე ვთქვათ, ასეთი აქციები. აქციაში 16 დიზაინერი მონაწილეობს. გამოფენაზე დიზაინერებმა მათი საუკეთესო ნამუშევრები გამოფინეს. დაახლოებით 2 თვეა, რაც ეს აქცია დაიწყო. ვიღებ მონაწილეობას, გამოტანილი მაქვს თოჯინები. ასევე წარმოდგენილი გვაქვს სამაჯურები, საყურეები, ყელსაბამები, ბროშები. უამრავი სხვა რაღაცა. გამოფენა-გაყიდვაზე მოსახლეობას ხელნაკეთი ნივთების შეძენა დაბალ ფასებში შეუძლიათ. პირველ რიგში მოხარული ვარო ესეთი რაღაცები ტარდება. ალბათ რაღაცა ერთგვარი ისიც არის, აი ხელოვნება, ლამაზია, მშვენიერია, რა ვთქვათ, მისასალმებელია, კარგია, დამაკმაყოფილებელია. ფასები შესაბამისია. ძალიან გამიხარდა რომ გორში ესეთი რაღაცა მოაწყვეს, გამოფენა. ფასები არის ძალიან დაბალი და მისაღები ფასებია. და ძალიან კარგი სამკაულებია. ქართველი დიზაინერების მიერ შექმნილი აქსესუარების შეძენა და დათვალიერება მოსახლეობას დღის ბოლომდე შეეძლება. გამოფენა-გაყიდვა საქართველოს სხვადასხვა ქალაქებშიც გაგრძელდება.